Alors. Ჯერჯერობით არფლობ ინფორმაციას რასაკთან დაკავშირებით არის ეს ადამიანი დაბარებული, მაგრამ გუშინდელმა დაკავებებმა კუდის მაღალჩინოსნების კიდევ ერთხელ გაამყარა აზრი იმის შესახებ, რომ ეს აუცილებლად იქნება პოლიტიკურად მოტივირებული ბრალდებები. დანარჩენი დეტალები თუ რა არის კერძოდ მისი გამოძახების და დაკითხვის მიზეზები, ხო, ამის შესახებ ცნობილი გახდება მას შემდეგ, რაც უკვე ადვოკატები გამოვლენ, ანდა თვითონ ბატონ ხიზანიშვილი გამოვა და უკვე ის გააკეთებს კონკრეტულ კომენტარებს. ოფიციალურად ეს არის დაკითხვაზე, ის იკითხება მოწმის საკითხ, თუმცა როგორც ისეთ ბოლო პრაქტიკამ რაც გვაჩვენა, მოწმის საკითხ დაკითხვა ნიშნავს დაკავებასაც, ამიტომ მე ამას არ გამოვიცხავ. ეს არის გაგრძელება პოლიტიკური დევნის, მასიური ხასიათი მიიღო ამან. ეს არის კიდევ ერთხელ დასტური იმისა, რომ ეს ადამიანი ამ ადამიანებს ათ გაგება არ აქვს ადამიანის პლევები, სადაც გაგება არ აქვს დემოკრატიის და იმ წარმატებას, რომელიც საქართველოს ჰქონდა, იმ წარმატების რეგრეს და უკუსლო საკეთები. Tu ești în amețul meu, nu vigați să gate hon, ești mai targa mă uot, piric, ești mai ucașe mă ubrun de bat, ce gut nu, ne bismi sa amătle vrusa șorul, nu ne vrea vizu timi sa tușru. Ce ni, mi gobre bisu plebe bida uisot, kidi atkal nu ne-o, prați bolut, practica rați guane heps, hoela izbral de baromul țico. Ucuți baciu ahala, e sa se ve gușin, ramu de nimeni, ca să tu sami zis, rostanem șorul smertico. Ogvar sa putus gareșe, ogvar tu se bule bis gareșe, igiuite ne ție biare, și o tahizare și ulis sakmeși, sam tu harot, ეს არის მათი პრაქტიკა, მათი პასუხი ნატო გეუნდის განცხადებაზე, ევროკავშირის მაღალთანმდებობის პირების განცხადებაზე. ეს ძალიან კარგად ადასტურებს იმას, რომ მათ არ სურთ დათავისუფლება სიარული, მათ სურთ რუსეთის განცხადება, ეს ძალიან სამწუხარო ქვეყნისათვის. Მე მაქვს ინფორმაცია, რომ შოთახიზანიშვილი არის პროკურატურაში დაკითხვაზე დაბარებული. ასევე ვიცი, რომ გუშინ 7 ადამიანი იქნა შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები დაკავებული. ეს ყველაფერი აჩვენებს იმას, რომ ახალმა ხელისუფლებამ დაიწყო რეპრესიები ქვეყანაში. ეს ყველაფერი ჩემი აზრით უკავშირდება იმას, რომ ხელისუფლებას ჰქონდა ძალიან ასეთი არაადეკვატური წინასაარჩევნო დაპირებები, რომელი დაპირებების შესრულებასაც საზოგადოება ძალიან მალე მოსთხოვს მათ, და სწორედ იმის გამო, რომ საზოგადოება კვებონ აი ესეთი სპექტაკლებით, იწყებენ ქვეყანაში რეპრესიებს, სადაც ალბათ სავარაუდოდ ძალიან ბევრ ადამიანს დააკავებენ. დაიწყეს ბაჩუ ახალაიათი და ეს პროცესი დიდი ეჭვი მაქვს, საკმაოდ დიდი ხანი გაგრძელდება, რომ ამ ყველაფრით შეაჩერონ ხალხის ის ასე ვთქვათ მოთხოვნა, რა მოთხოვნაც მათ დაპირებებთან დაკავშირებით საზოგადოებაში არსებობს.